მოგესალმებით. ეხლა ჩვენა ვართ ჩვენს ახალ პროექტში, რასაც ქვია სანერგე მეურნეობის პროექტი და ჩვენ ვცდილობთ, რომ აი ის რაც ჩვენ ბაზარზე დავიწყეთ, რომ თავაზობთ ძალიან მაღალი ხარისხის ნერგს და სამწუხაროდ ამ ეტაპზე მხოლოდ ბიზნესისათვის აკურკვა ჩვენ შეთავაზება, ჩვენ ახონა საშუალება, რომ საცალო ვაჭრობისათვის ან ნაკლები რაოდენობის მსურველისათვის მიგვეყიდა, ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ დაგვეწყო პროექტი, რასაც ქვია საქართველოში ხარისხიანი ევროპული სანერგეს ნელა-ნელა დაფუძნება. ჩვენ ვიწყებთ ამ პროექტს. ეს პროექტი დაწყებული არის ამ ეტაპზე ლურჯი მოცვით. ჩვენ გავაგზელებთ ხეხილით და შევეცდებით, რომ ნელა-ნელა ვაზზეც გადავიდეთ და ეს საკმაოდ ხანგრძლივი პროცესი არის, არ არის იოლი პროცესი და შევეცდებით, რომ ეს წარმატებით გავაგზელოთ. ჩვენ ძალიან გვეხმარება სახელმწიფოს პროექტები და შეუძლებელია, მე გეტყვით ერთხელ, შეუძლებელი იქნებოდა აი ამ ხარდაჭერების გარეშე სასრულსამეურნეო მიმართულებით თუნდაც აი ამ პროექტის განხორციელება. ასე რომ ჩვენ ვცდილობთ, რომ ბაზარს შევთავაზოთ ხარისხიანი ნერგები და ამ ეტაპზე ლურჯი მოცვით ვიწყებთ, როგორც გითხარით, და შევეცდებით, რომ მინიმუმ პოლონეთის დონის ნერგები გამოვიყვანოთ. ჩვენი შემდგომი განვითარების ეტაპი იქნება უკვე ინვიტრო ლაბორატორიის ჩამოყალიბება. ინვიტრო ლაბორატორიით უკვე შევძლებთ ძალიან მაღალი ხარისხის სანერგე მასალის გამოყვანას, არამხოლოდ მოცვისთვის, არამედ სხვა ხეხილის თუ ვაზის მიმართულებით. ნელა-ნელა აგიხსნით ჩვენ გადაცემაში რა პროცესებისკენ მივდივართ და მე მინდა გაგაცნოთ ამ ეტაპზე ჩვენი, აი იდეალურ პირობებში, აი ამ სათბურში, ჩვენ ამ ეტაპზე რაც პოლონეთიდან აქვს ჩამოტანილი ენერგები, მის ჩვენ უკვე გავაშენეთ სადედე ბაღი, მე ამას გაჩვენებთ დეტალურად და ამ ეტაპზე ის რაც მასალა გვაქვს თვითონ ჩამოტანილი იდეალურ პირობებში ვინახავთ. აი განახებთ ახლა, აი პირობითად ორეთ როგორი ჯანსაღი ენერგი გვაქვს, როგორი ჯანსაღი ნაზარდი არის. საუკეთესოთ უულით, საუკეთესოთ ამუშავებთ, ხდება მისი საუკეთესოთ მოულა პატრონობა და ის ვინც ჩვენგან ენერგიებს შეიძენს, ყოველას ექნება საუკეთესო ხარესხი. ჩვენ უკვე არაერთი ასე ვთქვათ საცალო მიწოდება გავაკეთეთ ენერგიის, უკვე არის ჩვენი ენერგები წავკიში, წყნეთში. ის რასაც ჩვენ გეუბნებოდით, რომ კენკრომანი კულტურის აი ამ მშვენიერ სახეობა რაც აგვაქვს, ჩვენ შეგვიძლია დავნერგოთ და განვავითაროთ და ხელი შეგიწყოთ ქოთნით, субстратით და საუკეთესო ენერგებით. ასევე ნებისმიერი მსურველი, ვინც დაინტერესდება ჩვენი ენერგებით, მოგმართოთ და მივაწოდებთ საუკეთესო ხარისხს. ერთი რამე მინდა გითხრათ ასევე კიდე, რომ რატომღაც არის ესეთი გავრცელებული სტერეოტიპი, რომ ლურჯ მოცვთან დაკავშირებით თუ კი რაიმე ხდება, რომ ყველა გვეუბნება, რომ მათ უნდათ ლეგასი. ლეგასი ერთი ჩვეულებრივი ჯიში არის, არავით არც ცუდი არ არის, მაგრამ რაღაცა განსაკუთრებული გამორჩეული თვისებებით არის. ერთი ჩვეულებრივი ჯიში არის, რომელიც რატომღაც ყველა გადასულია ლეგასის. ჩემთვის ეს აბსოლუტურად გაუგებარი არის. აი მაგალითს გეტყვით, როგორ შეიძლება ჯუკი, რომელიც ადრეულია და საუკეთესო ხარისხის ნატყობს იძლევა, ჯუკი თქვა დააკნინონ და თქვა რომ მარტო ლეგასი არის. თუ რა არიციან, თქვა სად შეიძლება გაშენდეს, ყოველს თავისი პირობები უნდა. ჯუკი მაგალითად საუკეთესო თვისებებს ავლენს მთის პირა რეგიონებში და არა თქვა გაშლილ ველებზე. ასე რომ თუ სწორედ შეარჩევთ ჯიშებს, თუ სწორედ დააკომპლექტებთ თქვენს პლანტაციებს, გექნებათ საუკეთესო მოსავლები და საუკეთესო ხარისხები და არა მარტო ლეგასი, რომელიც ჩემის აზრით ძალიან არასწორი არის ამისი. თქვენ უნდა ქონდეთ ყველა ჯიში, დიდ პლანტაციაში ადრეულიც უნდა ქონდეთ, საშუალო პერიოდის და საგვიანო ჯიშებიც უნდა ქონდეთ. ეს თუნდაც ბევრ თემაშიც გაგიადულდებათ, აი მაგალითად კრეფის პროცესში ერთდროულად არ იქნება ასე ვთქვათ, იმიტომ თქვენ იცით, რომ რთული პროცესებია უკვე კრეფასთან დაკავშირებით. ასე რომ ამ თემებზე ჩვენ ალბათ უფრო დეტალურად გესაუბრებით,
დღეისთვის მე მინდა ასე ვთქვათ ნერგებთან დაკავშირებით გითხრათ რომ მობრძანდით ჩვენთან შეიძინეთ ნერგები და ეხლა მინდა განახოთ როგორ უნდა დარგოთ და როგორ არის სწორად ამ ნერგების ხოთნებში გაშენება მორწყვა ძალიან მნიშვნელოვანი არის ლურჯი მოცვისათვის და ის გარემო პირობები და ნიადაგი უნდა შეირჩეს სწორედ ეხლა ღია გრუნტის პირობებში სამწუხაროდ ამისი არჩევანი საშუალება არ აქვს და თუმცა ყველაფრის გამოსწორება და სწორედ გაკეთება შეიძლება ძალიან მნიშვნელოვანია მორწყვის სისტემა ჩვენ არაერთხელ გითხარით რომ ეს მოგცემ საშუალებას მეტი მოსავალი და ხარისხიანი მოსავალი მიიღოთ ჯანსაღი ბუჩქი კონდეთ და ბევრი კენკრა მოისხეს ამ ბუჩქმა ამას აკეთებს წვეთოვანი აუცილებელი არის ორი წვეთოვანი ზოლი კონდეს ღია გრუნტში გაკეთებული და ირწყვებოდეს სწორედ. და სწორედ მოწყვეში მე რაც გულისხმობ, მაგალითად დღის მანძილზე შეიძლება უნდა მიეწოდოს ბუჩქს სადღაც 5 ლიტრა წყალი. ოღონდ ეს უნდა იყოს განაწილებული სადღაც 10 საათის მანძილზე. ანუ წვე საწვეთურებში არის დასათვლელი რამდენი არის და ეს ძალიან საინტერესო არის და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ყველა მიცოდეს რომ ღია გრუნტში უნდა იყოს საწვეთურები ყოველ 20-30 ან 40 სანტიმეტრის დაცილებით ლიტრანახევრიდან 2 ლიტრამდე წყალი რო გამოდიოდეს საათში თვითონ საწვეთურიდან ასე რომ კარგად გაითვალისწინეთ ეს ყველაფერი და სწორედ გააკეთეთ შესაბამისად შეუძლებელი არის და წარმოუდგენელი არის რომ პირობითად 10 საათიანი მორწყვის პირობებში რომ გადაანაწილოთ ეს 5-6 ლიტრა ბუჩქმა უნდა მიიღოს. წარმოვიდგინეთ და უხეშად გეტყვით ყოველ თქვათ 10 წუთი უნდა ჩაირთოს, მოირწყოს, მე გავიდეს 1 საათი კიდე ჩაირთოს, წარმოუდგენელი რომ ამას ვინმე გაგიკეთებს და ვინმეს დაავალებთ და ის ამას შეგისრულებს და ეს ივლის ჩართავს, გამორთავს ჩარ. ამას ყოველდღე ყოველდღე აკეთებს ავტომატიკა. თუ გსურთ რომ მიაღწიოთ შედეგს, ყველაფერი უნდა გათვალოთ სწორად. დაგიმონტაჟებთ ჩვენ წარმოვადგენთ საუკეთესო ბრენდებს ირიგაციაში, როგორიც არის რიულისი და ჰანტერი და მოგაწოდებთ ისეთ სისტემას, რომელიც რო გააშენებთ თქვენ პლანტაციას, სანამ ეს პლანტაცია იქნება, მანამდე იფუნქციონირებს, საუკეთესო მორწყვა გექნებათ, საუკეთესო შედეგის წინაპირობა არის ეს ყველაფერი. ასევე ჩვენ ვარეგისტრირებთ ერთი უკვე დავარეგისტრირეთ ქოთნის субსტრატი, რომელსაც ახლა დეტალურად მოგიყვებით და ასევე ვარეგისტრირებთ ჩვენ ღია გრუნტში შესატან субსტრატს, ასე რომ საუკეთესო პლანტაციების გაკეთება ვისაც უნდა, საუკეთესო ნერგის მოწოდება შეგვიძლია, საუკეთესო წვეთოვანის ინსტალაცია შეგვიძლია და საუკეთესო субსტრატის მოწოდება შეგვიძლია. ახლა მე მინდა დეტალურად აგიხსნათ ქოთნებში როგორ უნდა მოხდეს. აი ეს არის ჩვენი ქოთანი. ეს არის ჰოლანდიური წარმოების სპეციალური ლურჯი მოცვისთვის. ნახეთ როგორ ფეხებზე არის, სადრენაჟე სისტემა როგორი არის. 45 ლიტრი ტევადობის არის. ზოგადად მიღებული არის 35-დან 45 ლიტრამდე ტევადობის ქოთნების გამოყენება ლურჯი მოცვისთვის და ყველა ვინც ეს არის იდეალური, სპეციალურად გაკეთებული, ვისაც ჩვენი მომხმარებლებისთვის არის 25 ლარი. ყველა შეგიძლიათ შეადაროთ, რა ხარისხი არის ესა, მობძანდეთ და მე გეტყვით რომ არანაკლებ ორჯერ სამჯერ უფრო ძვირი არის უხარისხო ამასთან შედარებით, გაცილებით უხარისხო ქოთნები, ასე რომ მობძანდით, მოგაწოდებთ ამ ქოთნებს. აი ეს არის ჩვენი субსტრატი, რომელიც ჰოლანდიაშია ასევე დამზადებული და სპეციალურად არის შექმნილი ლურჯი მოცვისთვის, თავის მჟავიანობიდან გამომდინარე. იდეალურად არის დაკომპლექსებული და ბალანსირებული არის ეს субსტრატი და ფესვთა სისტემის განვითარების საუკეთესო სადრენ იდეალური გარემო პირობები იქნება ამით განსავითარებლად. ანუ თუ ვინმეს პლანტაციის გაშენება უნდა, თუ ვინმეს მცირე რაოდენობით უნდა ეზოში სახში გაკეთება, თუ ყველას ექნება საშუალება, რომ ეს მშვენიერი კულტურა სახში ქონდეთ. ასე რომ მობძანდით, საუკეთესო არჩევანი გვაქვს. ეხლა მინდა განახოთ როგორ უნდა დარგოთ ნერგი და როგორ უნდა ქოთანში გააკეთოთ სწორად ირიგაცია. აი ეს არის თავაკები, რომელიც 4 ლიტრას უშვებს საათში. განაწილებული გვაქვს ორ ნაწილად და ჩვენი ეს მილი, მინდა ესე კარგად მიაქციოთ ყურადღება. ორი წვეთოვანი მილი მიდის ამ ქოთანზე, ერთი აქედან, მეორე აქედან. გაკეთებული აქვს ეს ორი თავაკი. შესაბამისად, ეს 4 ლიტრიანი იყოფა აი ამ ფეხებით და საათში თითო საწვეთურიდან ჩვენთან შესაძლებლობა გვაქვს რომ 2 ლიტრა აქედან ჩავიდეს, 2 ლიტრა აქედან. შესაბამისად ანალოგიური არის რომ 2 ლიტრა ჩადის აქედან, 2 ლიტრა ჩადის აქედან და ჯამში
თითოეული, ასე ვთქვათ, სათუთრუნა საათში ჩვენ აგვაქვს საშუალება მივაწოდოთ 8 ლიტრი საათში ამ ქოთანს. აი ეს არის სწორი მოწყვა. სწორ მოწყვაში მეგეუბნებით, რომ აქ ყველაფერი აღჭურვილი არის, იდეალური გარემო პირობებია შექმნილი, რომ არც ქარი დაცული არის, აკაურობა, ეს არის სადედე პლანტაცია გაკეთებული, სადაც ჩვენ განვავითარებთ ინდუსტრიას, როგორც გითხარით, რომ მინიმუმ პოლონური ხარისხის ნერგს საქართველოში ჩვენ მივიღებთ, რაც საშუალებას მოგცემს, რომ გავაიაფოთ, იმიტომ რომ ძალიან ძვირიჭდება და ჩვენი მომხმარებლებისთვის ჩვენ გვინდა, რომ ეს გახდეს მასობრივი, ეს იქნება, ვთქვათ, ვისაც სურვილი ექნება, ვთქვათ, ბაღის გაშენების თუ დეკორატიული მიზნებისათვის ქონდეთ მათ ეზოებში. ასე რომ თავაზობთ ყველაფერს საუკეთესოს და სწორედ რომ მოხდეს ამისი გაკეთება. ასევე ჩვენ მომხმარებლებს აი ამ გადაცემების მეშვეობით ვცდილობთ რომ ცოდნაც მივცეთ სწორედ როგორ გააკეთოს და განახებთ როგორ უნდა მოახდინოთ გაშენება. ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ ამოვიღოთ ქოთნიდან. ანუ აი ესეთი პროცესი არის, ნელა შევანჭრიოთ, რომ არ დავაზიანოთ, რათა მოხდეს ამისი ამოღება. და თქვენ განახებთ როგორი ფესვთა სისტემა ექნება. ეს ფრთხილად უნდა მოხდეს მისი ამოღება. განთავსება, ნახეთ როგორი ფესვთა სისტემა არის, სრულად შევსებულია. აუცილებელია, როდესაც ქოთნიდან მოახდენთ მის ამოღებას, მოხდეს მისი, ასე ვთქვათ, აი ესეთი მსუბუქი მასაჟი, რათა ფესვთა სისტემამ მოახდინოს დაშლა და ის არ იყოს ასე ვთქვათ შებოჭილი. ამისთვის შეგიძლია თუ ძალიან არის ეს ფესვთა სისტემა ჩაკეტილი, თვითონ ვაზის სასლავი მაკრატელით გამოიყენოთ ეს. აი ესეთი დამასაჟებებით და აი ამ სისტემის გახსნით, როდესაც ამას მოახერხებთ, შემდეგ აი ესე განვათავსებთ ჩვენს ქოთანში და აუცილებლად მოურწყავთ დარგვის თანავე და სასურველი არის, რომ ეს თვითონ ნერგი დარგვამდე კარგად მოირწყოს ან გავაჩეროთ წყალში დაახლოებით 9 საათი მაინც და როგორც კი გადაურგავთ, უკვე წვეთოვანი სისტემა უნდა იყოს გამზადებული და თქვენ ნახავთ როგორ განვითარებას დაიწყებს მცენარე აი ამ პირობებში. სწორი მოწყვით, სწორი ნიადაგით და ამ ჩვენ ქოთნებში გაშენებული. ასე რომ მობრძანდით ჩვენთან და შეიძინეთ ჩვენი ენერგიები, ჩვენი სუბსტრატები და ჩვენი ქოთანები.